არანაირი სურვილი არ მაქვს ვიღაც ბრენდთან რაღაც ხელშეკრულებაზე ხელი მოვაწერო, იმიტომ რომ ჩათვალით, რომ ზუსტად იგივე რაღაცაზე ვაწერ ხელს, რომ ცუდი არ ვთქვა, მარტო კარგი ვთქვა და ჩემიანებს, ჩემ გამომწერებს უნდა მოვატყო. ამის გამკეთებელი კიდე უბრალოდ არ ვარ. და ჩანს კიდევაც ქართულ სივრცეში, YouTube-ზე, ვისაც გაყიდული რევიუ აქვს და ვის აქვს ნამდვილი რევიუ. მე მაგალითად ნებისმიერ ფირმაზე შემიძლია გამოვიდე და ვთქვა, რომ მაგარი სირობა არის. კიდევ ერთს ვერავინ ვერაფერს ვერ მეტყვის. აი უბრალოდ შეგიძლიათ სთხოვოთ აი ამ ბლოგერებს, თუნდაც დიდი ხნის განხილულ გაჯეტზე, პროსტა ჩაწერე ვიდეო და თქვიო აი ამ ბრენდზე მაგარი სირობა არისო და ვერავინ ვერ იზავს. 99% ამას არ იზავს, იმიტომ რომ იციან, რომ უნდა დაემშვიდობონ შემდეგ ახალ იმავე ბრენდის გამოსულ გაჯეტს და ცხოვრებაში ვერასდროს ვერ ეგირსებიან ამ გაჯეტის ჩუქებას, ამ თხოვებას. ჩემთან მე ნებისმიერ დროს შემიძლია ნებისმიერ ბრენდზე ჩავწერო ვიდეო და შემიძლია თქვა, რომ მაგარი ძღნერია ეს ტელეფონი, მაგარი სირობა ეს გაჯეტი და ვერც ვერავინ ვერაფერს ვერ მეტყვის, იმიტომ რომ არაფერზე ხელს არ უწერ, არანაირ ხელშეკრულებაზე არ ვთანხმდები. ჩემ აზრს მე არ ვყიდ.